Trent Wittrop, Mary's Moslav. Შეფოთებული ვარ ამ მდგომარეობით, რაც ვნახე. ნომერ მე5 აბანოს თანამშრომლებმა ბოლო რაც მოახერხეს ამდენი ბრძოლის შემდეგ, რომ ვერცერთ ხემძღვანელს, ვერცერთ თანამდებობის თუ სამინისტროს ხემძღვანელობას ვერ მიაწვდინეს თავიანთი მოთხოვნები და ვერ მოხდა ამ ადამიანების უფლებების დაკმაყოფილება, მიმართეს უკიდურეს ზომას გზის გადაკეტვის სახით და მე თვითონ პირადად შევეწარე ამ მდგომარეობას, რომ მოხდა სამართალდამცავების მიერ ქალთა უფლებების დარღვევა და მათი უფლებამოსილების გადამეტება. ქალბატონი სახელდაგვარი შემახსენეთ. ქალბატონი მაია უსრაევა არის დაკავებული, წაყვანილი ირინა იაკუბოვა არიან დაკავებული, არიან ფიზიკურად შეურაცხყოფილები და მე მინდა როგორც ქალთა პარტიის თანათავმჯდომარე, რომელმაც საკუთარ თავზე გამოვცადე რა არის უმუშევრობა, რა არის სამსახურის დაკარგვა, ამ ხალხის უკან ყველას უკან დგას ოჯახები, საკუთარი ოჯახები, აი მაკანკალებს ნერვიულობისგან ასაც ქვია და მიმართავ ხელისუფლების წარმომადგენლებს ყველას, მოვიდნენ, დაინტერესდნენ ამ საკითხით და რაც შეიძლება სწრაფად გადაწყვიტონ ეს პრობლემა ამ ხალხის, ამ ქალბატონების საკეთილდღეოდ, რომ არ დარჩნენ უმუშევრები, რომ არ დარჩნენ საარსებო წყაროს გარეშე, მონახონ ალტერნატიული ფორმა, შეთანხმდნენ, როგორც ვიცი ხელმძღვანელობა მიმართა ყველა ინსტანციას, ყველა სტრუქტურას, მაგრამ არანაირი შედეგი არ გამოიღო ამან ყველაფერმა, დაიხურა აბანო და აი ამდენი თანამშრომელი დარჩა უმუშევარი. სასწრაფოდ მიეცეს ამ საქმეს რეაგირება. ჩვენ ქალთა პარტია აუცილებლად ხვალ ზეგ ბრიფინგს ჩავატარებთ ამ საკითხთან დაკავშირებით და ყველა ქალბატონის უფლებებს ბოლომდე დავიცავთ სამართლიანობის და თანასწორობის ფარგლებში.